გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ თამაშს, რომელსაც ქვია ა შენი შენი არმია. აი მოდი ჯერ ყველაფერი გავერკვიოთ აქ, ისეთი აჩვენებს, რომ აქ უნდა მოვიდეთ და ჯერ მოიცა ფული გვაქვს 450, ამას ვყიდულობთ? კი, მაგრამ მე მგონი ჯერ ჯობია ხმლიანი ვიღაც ვიყიდოთ. მოდი კიდევ ერთი ვიყიდოთ. ესეც ვიყიდოთ და დანარჩენი ფულით ესენი ვიყიდოთ. აუ ვეღარ ვყიდულობთ მეტს. აქ მოდივართ და აქ უნდა დავდგათ, როგორც მივხვდი, ასე. და ეს ჯობია უკან დავდგათ და მოიცა ესენიც ვნახოთ ჯერ რა არის. კაი, ესენიც გასაგები რეები არის. დასახმარები რაღაცები, ძალები და ამას თუ დავაჭერთ, ესე წავა და აქ რაღაცას შეუტევს. კაი, უკვე მიუახლოვდით მტრებს და ვნახოთ რას იზავენ ჩვენები, მე მგონი, ხო, ჯერ თავიდანვე ვერ მოვიგეთ, ამებს ვერ ვყიდულობ და მოდი ეს ვიყიდოთ მაშინ. და შვილდოსანი დავდგათ აქ და ისევ შევუტიოთ. და რაც შეიძლება ბევრი ფული ავაგროვოთ. აი მოვედით უკვე მტრებთან და რას ვიზავთ აბა ეხლა ვნახოთ. ერთი შვილდოსანი დავამატე, ბევრი რაღაცა ვერ შეცვალა როგორც ჩანს. კაი, დავამთავროთ ბრძოლა, 126 მაქვს და ესენი ძალიან მჭირდება რა. კაი. მოდი მაშინ კიდე შევუტიოთ, სხვა რა ვქნათ არ ვიცი. კაი, მოვედი უკვე მტრებთან და ეს სხვანაირი რატო არის ეხლა? კაი, რა მნიშვნელობა აქვს? მე მგონი ერთნაირი ძალების არის და იმედია ეხლა დავამარცხებთ, მაგრამ როგორც ჩანს ვერა. კაი, დავამთავროთ ბრძოლა და ამას ჯერ კიდევ ვერ ვყიდულობ. კაი, მაშინ მარტო შვილდოსანის ყიდვა რჩება გამოსავალად და წავიდეთ ეხლა და შევუტიოთ. კაი, უკვე მოვედით და რას იზავენ აბა ეხლა ვნახოთ. შვილდოსნები ვერაფერს ვერ შვებიან რა. ახლოს მებრძოლეები მჭირდება, მაგრამ შეგვეძლება მაგის ყიდვა ორ წუთში. ნუ თითქმის სამ წუთში რა. კაი, ვიბრძოლებთ მანამდე და ფულს ავაგროვებ. დაგიბრუნდებით როცა გავა სამი წუთი. კაი მეგობრებო, გავიდა ეს სამი წუთი და შეგვიძლია ვიყიდოთ ექვსი ცალი და მთლიანად დავხარჯო ფულს მაგაზე და მოდი ეხა დავსვათ ასე ლამაზად და კიდევ ორი შეგვიძლია დავსვათ. მოდი აქ დავსვავ და აქ. კაი, 250 კიდე გვაქვს, ეს რაღაცას გვჩუქნის. ორი შვილდისარი გვაჩუქა, კაია, აქ დავსვავ და აქ და კიდევ ერთ შვილდისარს მეშვილდეს თუ რა ქვია, ვიყიდი რა მოკლედ. კაი, ჩემი არმია უკვე ესე გამოიყურება. ცუდი არ არის, წავიდეთ და ვიბრძოლოთ. კაი, უკვე ბრძოლობთ და ეს არმია დასაწყისში ძალიან მარტივად დავამარცხეთ. მოვედით შემდეგთან, ამასაც რა თქმა უნდა ვამარცხებთ და ესეც დამარცხდა ეგა. და უკვე შევაგროვეთ 250 ქოინი. მოვედით აქ, ამათაც უეჭველი დავამარცხებთ. ხო დავამარცხებთ, რა თქმა უნდა. კაი, მივედით აქ, აქ უკვე მე მგონი ძნელი იქნება. მაგრამ მაინც შევეცდები. ნახეთ რამდენი მშვილდოსანი მყავს და ის უფრო ცოტა. ის ერთ დარტყმაში კლავს ჩემებს, ნახეთ. კაი, 366 ვიშოვე, ეხა 469 მაქვს. და სულ შვილდესარს ვიყიდი ორის და ამისთვის ავაგროვებ ეხა. თორე სხვა რა ვიყიდო აზე არ ვარ. და დავსვათ ესენი და შევუტიოთ ისევ. აი, ვუტევთ უკვე და რა თქმა უნდა ამას ვამარცხებთ. ეს რეები არიან, ჯადოქრები არიან თუ რა არის? რაღაც ძალები აქვთ და ისვიან ეს რაღაცებს, მაგრამ. მაინც ვებრძვით და ვუგებთ და ძალიან კარგია. კაი, მოვედით ესეც არმიასთან, რომელსაც უეჭველი ძალიან მარტივად დავამარცხებთ. ეგა, ეხა ესენი დავამარცხოთ. ვესროლოთ და მოვედით ისევ აქ, სადაც წავაგეთ წინაზე სამწუხაროდ. და ვნახოთ რას იზავენ. და მე მგონი ვეღარ, დავამარცხეთ ეგ, აბა რა. და გვაქვს უკვე 600-ზე ავალთ მალე coin-ზე. 600-ზე ავედით და ამას ვერ დავამარცხებთ, უკვე აზრი არ აქვს, ამიტომაც გამოვიდეთ და ვიყიდოთ ეს 500-იანი, მაგრამ კიდე ამის ყიდვა შემიძლია ჯადოქრის. მოდი ამას ვიყიდი. კაი, და ეს სად დავსვა? მოდი აქ შუაში დავდებ და ნახოთ რამდენად კარგი არის და რამდენად წინ წაგვიყვანს ეს. კაი, პირველი არმიას შევებრძოლეთ, ჯადოქრების იყო და ძალიან მარტივად მოუგეთ. მოვდივართ ესეთ რაღაცასთან, რომელსაც ძალიან მარტივად ვუმკლავდებით. ეხლა ამასთან მივალთ. მოკლედ ამ ადგილს უკვე ძალიან მარტივად გავდივართ რა. გამოვედი აქ და რაღაც მიღწევა მომცეს. 100 სიკვდილისთვის 100 ვიღაც მოვკალი რა და ახლო მებრძოლები, შორ მებრძოლების წინააღმდეგ არის და თუ მოუგებთ აბა ვნახოთ. ოპა, უფრო ბევრ ფულს გვაშოვნინებს ეს. აქ რა თქმა უნდა წავაგებთ და დავამთავროთ შეტევა და ვიყიდოთ ეს ვიღაცა კი. აუ, ამების ყიდვაც შემიძლია, მოდი ვიყიდი. სამი ცალი მომივიდა. ეს ვიღაც პოლიციელია თუ რა ჯანდაბა, ვერ ვხვდები რა მნიშვნელობა აქვს. დავაყენოთ აქ, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ და მეტი აღარ მომდის. მოდი ახლა უცბად ვიშოვი 40 coins და კიდევ ერთს ვიყიდი და ბარემ იქაც დავშოვ სიმეტრიისთვის მოიცა. ვიშოვ 40 ეგ არის, 50 მაქვს ზუსტად და ზუსტად მომდის ერთი ცალი. და დავსვათ აქ. ვსო, შევუტიოთ უკვე ძალიან მაგარი არმია მაქვს. შეხედეთ. და მე მგონი უფრო და უფრო წინ წავალთ. აი მეგობრებო, უკვე ესეთ ადგილას ვართ. ამ ქვებს უკვე გამოვცდით და მე მგონი სულ იქ ვაგებთ ხოლმე თუ არ ვცდები, მაგრამ ამჯერად არა მგონია წავაგოთ. ამათ უეჭველი დავამარცხეთ, ეგ არის. ამათაც და მერე უკვე ჯადოქრები არიან იქ. და ამათ შვილდოსნები დამრჩნენ მარტო, არა. არა, კიდე ერთი რაღაც ვიღაც არის. 500 ქოინად რო ვიყიდე ის, მაგრამ ძალიან მარტივად მოკლეს. ეს ჯადოქრები რა ადვილად კლავენ, მაგრამ მაინც დავამარცხეთ და კიდევ რაღაც მიღწევა მომცეს, მაგრამ ვერ დავიმახსოვრე რა მიღწევა იყო. არა უშავს, ეხლა 771 მქონდა და ვიყიდოთ რაღაცეები, მოდი ესეც ვიყიდოთ და ერთი ეს. კაი. ეს მოდი აქ დავდებ. მე შვილდოსარი აქ იყოს და პოლიციელი თუ რაღაცა რო არ ვიცით რა არის, დავსვათ იმენა მაგის უკან, თავისნაირის. და წავიდეთ ეხლა იმ ადგილას, ისევ სადაც წავაგე და იმედია ამჯერად გამომივა და გავცდები მაგ ადგილს. კაი მეგობრებო, აქ ვართ უკვე და ამ ჯარს ძალიან მარტივად გავცდით უკვე და წინ რაღაც კოშკები მოდის და ეს არ მომწონს. ამას უკვე ვერ დავამარცხებთ, უნდა მეთქვა და ეგრევე გვესროლეს რაღაც ჯანდაბობა. კაი, მოდი ვიყიდოთ ესენი, რამდენიც მოგვივა მთლიანად და კიდე რა ვიყიდო? ეს არ მომდის. მოდი ვიყიდი. ვინ ვიყიდო? კაი, მოდი ამას ვიყიდი, რამდენიც მომივა. და დავსვათ ეხა ეს აქ, ეს აქ, ეს აქ, ესეც აქ, ესეც აქ. და ოთხი მშვილდოსანი მყავს. აქ დავდგათ, აქ დავდგათ, აქ და აქ. და მოდი ახლა ფულს ავაგროვებ ამისთვის, აგე. მაინტერესებს რას აკეთებს. როგორც ჩანს რაღაც ცეცხლოვან ბურთს ესვრის. კაი, დავუბრუნდები ისევ იმ ადგილს, სადაც წავაგე და ვნახოთ ეხლა თუ აი ამ ხელა არმიით დავამარცხებთ. ვუახლოვდები უკვე იმ ადგილს და ვნახოთ ეხლა თუ დავამარცხებთ, ხმლიანები ძალიან ბევრი დამრჩა და ვაფშე ყველა და აბა რა, ეს პირველი ტალღა დავამარცხეთ ამ ადგილის და ვნახოთ შემდეგს თუ დავამარცხეთ და მე მგონი ამასაც დავამარცხებ და ის უკვე აღარა მგონია, რადგან ჯარი ნახეთ რამხელა ყავთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ნახეთ უკვე რამდენი ქული ვიშვათ ერთი წამოსვლით. სულ რაღაც ერთი წამოსვლით და всё. 1490 ვიშოვეთ. მოდი აქ შევალ ეგრევე და აი ამას ვიყიდი. ერთ ცალი ვიყიდო? კაი ხო, ერთი ცალი იყოს. და აქ ამბების ყიდვა არ შემიძლია, მოდი ორ შვილდისარს ვიყიდი და ამას ვიყიდი. კაი, შვილდოსნები დავსვათ აქა და აქა და ჯადოქარი დავსვათ აქ. კაი, შემდეგში მინდა აი ამის ყიდვა. ა თუ ვერც ვიყიდი. არ მაქვს ის თოქი თუ რაღაცა. ესე კიდე ნახეთ რამდენი რაღაცებია, დრაკონიც არის რაღაცა. ეს რაღაც გოლემი რა იყო ჩემი. კაი, წავიდეთ ეხლა და უნდა ნაცადოთ აი ეს რაღაც ბურთი რა შვრება და მოკლედ მივიდეთ რა იმ არმიასთან. უკვე მივუახლოვდი ამ ადგილს კოშკებს და ვესროლოთ და რა მოხდება? ამ კოშკს არაფერი არ უკრა, მაგრამ ჩვენ ძალიან მარტივად დავამარცხეთ წინა მცდელობებისგან განსხვავებით. კაი, ამების რამდენი ჯადოქარი არის და მე მგონი დავამარცხეთ, ხო? ხო. და მარტო შვილდოსნები და ეს რაღაც ორი ვიღაც დამრჩა, რომელიც თოფით ისვრიან, მე მგონი თუ რას სვრებიან, ვერ მივხვდი. და მე მგონი всё, ხო. 1286 ვიშოვე და მე მგონი ეს მომდის, ხო? კი. ერთი მომივიდა და ეს არბალეტით არის. კაი, ამაზე დაგემშვიდობებით. ესეთი ჯერჯერობით ესეთი პატარაც არმიაც არ არის, არც დიდი. ნორმალური არმიაა. ამაზე დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და ნახვამდის.